კალდობაში საჯარო ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციო სამუშაოები გრძელდება. რეგიონული განვითარების ფონდის დაფინანსებით გზების კაპიტალურად მოწყობა მუნიციპალიტეტის 4 სოფელში ერთდროულად მიმდინარეობს. პროექტები მუნიციპალიტეტის მერმა გრიგოლი იოსელიანმა დაათვალიერა და ყურადღება სამუშაოების ხარისხიანად შესრულებასა და ვადების დაცვაზე გაამახვილა. ინფრასტრუქტურული პროექტების ფარგლებში ბეტონის საფარი ჯამში 6 კილომეტრზე დაიგება. შესაბამის რეაბილიტაციო სამუშაოებს შეპესე მიმდე მიაწარმოებს. რეგიონალური განვითარების ფონდიდან გამოყოფილია 1,195,000 ლარი, რომელიც ხმარდება წყალდიდობის მუნიციპალიტეტის სოფლებში გზების რეაბილიტაციას. ეს სოფლებია სოფელ თერნალი, ეს გეგუთი, ოფშკვითი მუხიანის დამაკავშირებელი გზის მონაკვეთი და აგრეთვე ბანოჯის ერთ-ერთი უბანი. ყველგან მიმდინარეობს სამუშაოები, ჩვენ გამოსული ვართ და ვაწარმოებთ მონიტორინგს, რომ რა შეიძლება მალე მოხდეს ამ გზის დაგება და რა თავარია ხარისხიანობა. ძალიან დიდი მადლობა, ვინც ეს გზა გააკეთა. ბავშვები სკოლაში სუფთად წავლიან, სუფთად მოვლიან, მოხუცებით ახალგაზრდები და სულ ყველა